წინა სერიებში. ფაბის ამბავი ირლანდიელების გაკეთებულია. თქვენ მოკედავთ თქვენს დაწყევლილ ბოშურ პირს და მოусმენთ ინსტრუქციებს. ეიმონ დოუგან იცით, ჩემი ვაჟითა ქალიშვილი წამართვეს, როდესაც ისინი ძალიან პატარები იყვნენ. გაფართოვებას ვგეგმავთ. ლონდონში მექნება უძრავი ქონება. იტალიური და ებრაული ბანდები უკვე 6 თვეა ომობენ ლონდონში. ებრაელს უფრო დიდი დანაკარგები აქვს. მოკავშირეები სჭირდებათ, ხელის გაწოდების შესაძლებლობას გამოვიყენებთ. 1 საათის წინ მოიტანეს. სახელი არ აწერია, მაგრამ კამდენ თაუნიდან არის. ყოჩა ხტომი, მხარე აგირჩევია. ახლა საბინისთან ხარ ომში ჩართული. ადა შელბი? არა. შენმა ძმამ წესები დაარღვია. საბინი. ჩემი სახე ბოლო რამეა, რასაც დედამიწაზე ხედავ. მე მგონი უნდა შევამოწმოთ კიდევ ცოცხალია თუ არა ეს ნაბიჯვარი. გახმოვანებულია აჭარა net.com-ის მიერ. Don't reproach me for how empty my life has become. I don't know what really happened. I watched your disappointment at being misunderstood. I forgive you. ყველაფერი რიგზეა, ქალბატონო შელბი. ჩვენ ტომიზე ვმუშაობთ. ჩვენ ალესილი კეპები ვართ. ჩემი გვარი არ არის შელბი. სტუმრის მისაღებად მზად ხართ, ბატონო შელბი? არა. მეფის ბრძანებით ვარ აქ. შიშობ მაინც შემოვალ. ფანჯარასთან ახლოს ყოფნისთვის დამატებით გადაიხადეთ ალბათ. როგორც ჩანს, გამომძალველობის ბიზნესი კარგად მიდის. მადლობის გადახდას აპირებ სიცოცხლის გადარჩენისთვის. სიგარეტი მომაწოდე. სამი დღის წინ კოოპერაციულ საწარმოში მონტაგის ქუჩაზე მკვლელობა მოხდა. კაცი გვარად დოუგანი. ოქსფორდშაირის პოლიცია მისი გვამი პატარაზე ამოთხრილ საფლავში იპოვა. მეფსია. ექტანო. ვიცი რომ შენ მოკალი დოუგანი. oi. ხო. გრეისი. ნიუ-იორკში წავიდა. პაკიფსში თუ სადღაც. გათხოვდა. ხო? ბანკირზე. დიდარია. დარწმუნებული ვარ ძალიან ბედნიერია. უკვე რამდენიმე კვირაა, რაც ჩემი მიკროსკოპის ქვეშ ვყავხარ. შენს ყველა ნაბიჯს ვაკვირდები, ამიტომაც გადაგარჩინე. ქალის ნასროლი ალბათ იგივენაირად მტკივნეულია, როგორც კაცის ნასროლი. უბრალოდ ცოტა უფრო სამარცხვინო. იცი ბატონო კემბელ, მე როცა მესროდნენ, მაგაში მედლებსაც ვიღებდი. ხო. შენთვის ალბათ არ მოუწია. ბატონო შელბი. ჩვენი ისევ გაერთიანება დიდი სიფრთხილით გავლილი გეგმის ნაწილია, რომელიც უკვე მიმდინარეობს.
მისი სახე გახსენდება რამდენჯერაც მაგ ხელჯოხს ერწყმობილ. ჩემთვის არსებული ინფორმაციის საფუძველზე მკვლელობაში შემიძლია ნებისმიერ დროს დაგდო ბრალი და მოვიყვანო ორი უმციკლო თვითმხილველი, რომელთა ჩვენებებიც პირდაპირ სახრჯობელაზე გაგიშვებს. კაუჭით მყავხარ გამოჭერილი. მისტერ შელბი. და ამ მომენტიდან ჩემი საკუთრება ხარ. ხო და მალე გამოჯანმრთელდი. შეგეხმიანები, როცა გავიგებ, რომ დამდგარს შეგიძლია მოფსა. მერე მითითებებსაც გამოგიგზავნი. კარლი, ჭიშკარი ღია დატოვე? არა? ჩავკეტე. ხელი მომყვა ჩაკეტვისას. ამას რამე გადააფარე. ეი! ვინ მოდის? ტომი? შენ ხარ? კარლი. ფეხის მაზი მოიტანე. სულ გაგიჟდი? ის ყვითელი, მიდი. თქვენს რომ სამ კვირაში გამოგწერდნენ. ლონდონში უნდა ჩავიდე ამაღამ. შენ თვითონ გამოიწერე თავი. იქ ადვილი სამიზნე ვიყავი. საბინის თავის კაცის გამოგზავნა შეეძლო ნებისმიერ დროს. საქმეები მაქვს მოსაგვარებელი. სიცხე გაქვს. მოვიტანე. ო, ტომი, ამ რაღაცას ცხენებს უსვამენ. ცხენი ვარ. ცხენი რომ იყო, გესროდნენ ამდენი მოტეხილობის გამო. დენთი მოიტანე, კარლი. მიდი. დენთი. საავადმყოფოს ფული გადახდილი გაქვს და აკაპირებ ექიმბაშობას. სუფთა ჰაერზე უნდა ვიწვე და ნავს გზნობდე ჩემ ქვეშ, ჩარლი. ოხ, ტომი. ზუსტად დედა შერისნაირი ხარ. აქ ყავს გემი? მარტო იანვარი. ძიმეა. ლონდონამდე ჩასვლას 4 დღე მოუნდება. არა უშავს. კარლის გამოუშვებ? ჩემი ექიმი იქნება. ღმერთი შენკენ. თუთუნი გაქვს, კარლი? და ჩაიც და ვისკიც ჯანზე მოგიყვან. გემზე აიყვანე, მე ჩავდვირთავ. თელ გზას თუ ძილში გავატარებ, არ დაგავიწყდეს კამდენ თაუნთან შეჩერება. კამდენ თაუნში რა საქმე გაქვს, ტომი? პოლის გადაეცი, რომ უпроსად ნიშნავს სანამ აქ არ ვარ. თუ ვერ დავბრუნდები, უთხარი დიდი ხნით დარჩება. Moving in time, like a conveyor belt above my eyes. When under ether, the mind comes alive, but conscious of nothing. Inside me, unborn and unblessed, disappears in the ether. This world to the next, disappears in the ether. One world to the next. You. ხომ არ მოგშივდა, ტომი? იცი რა, კარლი? მე მგონი მომშივდა. სად ვართ? ჰითროუში, ერთი დღეც და ჩავალთ. რამეს მოგიმზადებ? ამას დაიჭერ? მიდი მოამზადე, თითქმის ჩახვედი, ტომი. Camden Town.
რა უბედურებაა, ბიჭებო? დადეთ, ბიჭებო. დამშვიდით. ოლი. მარტო მოხვედი? როგორც ხედავ, მამაც იქ მაწვილი ხარ არა? ჩემს საცხობს გინდა გადაავლო თვალი. ყველანაირ რაღაცეებს ვამზადებთ, მეგობარო, ხო? იცოდი რომ ორ კვირაში 10,000-ზე მეტ ფუნთუშას ვამზადებთ. გჯერა? თეთრ და შავ პურს ვამზადებთ. ყველანაირს. აბსოლუტურად. გასინჯავ? პური? ხო? კარგი. რომელი გინდა, ყავისფერი თუ თეთრი? ყავისფერი. ყავისფერი, კარგი. არა უშავს. არა უშავს? არა უშავს. საზიზღრობაა. ეს ყავისფერი მუშებისთვის არის და თეთრი კი ბოსებისთვის. მოდი ნახე. თქვენზე ბირმინგემის ხალხზე ძალიან ცუდი რაღაცეები გამიგია. ბოშები ხართ, ხო? ხო და სად ცხოვრობთ? კარვებში თუ ჩადრიანედლებში. აქ თქვენთან ბიზნესზე სასაუბროთ მოვედი, ბატონო სოლომონს. რომი გასართობად და საჟიმაოდ არა? ხო და ვისკი ბიზნესისთვის არის. მოდი ჯერ ვილაპარაკოთ. როგორც გადაწყვეტ. ამბობენ პოლიციელმა გადაგირჩინა სიცოცხლე. პოლიცია მოგთამული მყავს. არ მომწონს პოლიციელები, მათი ნდობა არ შეიძლება. ბატონი საბინი ყოველთვის იყენებს პოლიციას. ზუსტად ამიტომაც იგებს ომს ლონდონში. თქვენ კი აგებთ. ომი არ სრულდება, სანამ არ დასრულდება. ყოფილ ხარ ომში? ერთხელ ჩემი პერსონალური სტიგმა გადავიტანე იტალიელებზე. ტრანშეაზე მივადებინე თავი და ცხვირში 15 სანტიმეტრიანი ლურსმანი გავთხარე და ფიცრით მივაჭედე. ეს ბიბლიური იყო, ძმაო. ხო და ნუ მოდიხარ აქ. ჩემს სკამზე მჯდომი, ნუ მეუბნები რომ ომს ვაგებ იტალიელებთან. ეგომი დიდი ხნის წინ იყო. უფრო რეალისტურები უნდა ვიყოთ. რეალისტურები ხო? რეალისტურები. ომს რომ არ აგებდეთ, იმ ტელეგრამას არ გამოგზავნიდით. მართლა? დაივიწყე ეგ ტელეგრამა, მაგაში მხოლოდ გამარჯობა ეწერა. ძალიან მარტივია, გინდა რომ რაღაც მომყიდო. კონკრეტულად რა? ძალებს გავაერთიანებთ. წადი შენი. არა, კატეგორიულად. სასაცილოა. ბატონო სოლომონს. თქვენი არყის სახდელი ქარხანა შემოსავლის მე-10-ს წარმოადგენს. გამომძალელობა კიდევ 10%-ს. დანარჩენს დოღით შოულობ. ვიცი რომ უჯრაში იარაღი გაქვს, ვიცი რომ მას ვისკის გვერდზე ინახავ, ვიცი რომ ან გარიგებას ან სიკვდილს თავაზობ ყოველთვის. ვიცი რასაც ვლაპარაკობ გაცოფებს, მაგრამ გამოსავალს გთავაზობ. მისტერ საბინი შენს ბუკმეკერებს იბირებს. ხურავს იმ ბიზნესებს, რომლებიც შენს რომს იბარებს. ხალხს შენი ავტორიტეტის აღარ სჯერა. შენ ხარ ის, ვინც ბილი კიმბერლს ესროლა, ხო? ეს შენქენი. შენ ესროლე. შენ მას უღალატე, მეგობარო. ხო და ვფიქრობ, რომ საკმარისად შესაფერისი იქნება, თუ იმას გავაკეთებ, რასაც ახლა ვფიქრობ. 100 კარგად შეიარაღებულ კაცს და კავშირებს გთავაზობ პოლიციასთან. ჭკუა, ძალიან ძვირფასი რამ არის, არა, მეგობარო? და ზოგადად ძალიან აგვიანებს ხოლმე.
თქვათ და უკვე გესროლე, მაგ შენს დაწყევლილ სახეში. და ტყვიამ ხორცი, ძვალი და ის კარადა გახვიდა. რა დასანანია არა? ის კარადა არაფრად აღარ ვარგა ახლა და უნდა გადავაგდო. ხო და მოკლედ ასე მოვიქცევი. ძალიან მარტივად მეგობარო. იმ კარადას ორად გავჭრი. აი ასე მოვიქცევი, ძალიან მარტივად მეგობარო. ზუსტად შუაზე. ხო და კარადის ერთ ნახევარს ავიღებ და კასრში ჩავდებ და მეორე ნახევარს ავიღებ თავისი ნაწილებით და იმას მეორე კასრში ჩავდებ. ერთ კასრს მანდალიაში გავუშვებ და მეორე კასრს სადმე, რა ვიცი? არ ვიცი. ალბათ ტიმბაქტუში. ხო. მანდ ნამყოფი ხარ? არა. არა? არ გინდა წახვიდე? არა. იცი ყოველთვის მეგონა რომ ცხვირში დიდი ოქროს ბეჭედი გექნებოდა. ფოდიში, გააგრძელე. შენი გეგმები მოყევი. ადა. როგორ მიპოვე? პოლის წერილებს კითხულობ? პოლიმ თვითონ მანახა წერილი. მის ბინე არ გეგონოს რომ ბინის გამოსვლა უსაფრთხოებას მოგცემს. ეს ასე არ არის. პოლიც მას ეკრობს. ბოლო-ბოლო როდის შეიგნებ? აღარ მინდიხარ ჩემ ცხოვრებაში. ადა. ჩვენ თავს შეხედე. ხედავ? ეს კიდევ განმეორდება. ხო, შემდეგ ისთვის მზად ვიქნები. ისე მინდა კიდევაც რომ მეორეც სადონ და ყვერებს დავუხრეთ. ადა. გამეტარე სამსახურში მაგვიანდება. კარგი ხო? კარგი. უბრალოდ ეს აიღე. აიღე. ახლა სადაც ცხოვრობ ეგ სახლი საბინის ტერიტორიის საზღვართან არის და ყველა გარშემომყოფი პოლიციელი ჯიბეში ხავს. დიდი ფული შემომდის და ბანკებში ვერ ვატარებ. ფინანსისტი მეუბნება რომ საუკეთესო ვარიანტია ოჯახის წევრებისთვის ნაღდი ფულით სახლების შეძენა. სახლი. თლიანი სახლი? შენია. 4 სართული, 8 საძინებელი, სამზარეულო სარდაფი, მოსამსახურეების ოთახები, შენი პოლიტიკური გაგება თუ მოგცემს უფლებას. დახედე მაინც, კარგი? დიდი გაფიცვა ნავსადგურში. დასახრეტები არიან. ბატონო საბინი, პოლიციიდან არიან. უთხარი ფეხი გაიწმინდონ. მე რატომ მიწევს შენთვის ყველაფრის ახსნა? ლონდონში ჩამოსულ ყველა მატარებელს ვერ შევამოწმებთ. ისინი მატარებელს არ იყენებენ, ამას ნავებით აკეთებენ. ყველა ნავზე ბოშაა და ეგეც ბოშაა. ყველაფერს მე როგორ უნდა ვუხსნიდე? ყველა ნავის შემოწმებასაც ვერ შევძლებთ. ჩემ და საბედნიეროდ. ბიჭი მყავს ებრაელების რომის ქარხანაში. ბოშა სოლომონს შეხვდა. ვისკი დალიეს და ერთმანეთს ხელი ჩამოართეს. მერე ალფი მარილი მისცა. თუ რაღაც ებრაული ყლეობა მშვიდობის ნიშნად. კონკრეტულად რა გინდათ რომ ვქნათ ბატონო საბინი? ძაღლის მძღნერში ჩაყავი ფეხი? მიდი შეამოწმე. რაღაცის სუნი მცემს. ტომი შელბის სურათები გაქვს, ხო? მისი სამხედრო მოწმობის სურათები ვორკშირ იომენრიდან. შელბის მედლები აქვს მიღებული. ამ სირ ჯარისკაცებს დამიხედე. როგორ ზრუნავენ ერთმანეთს ღმერთო, რატომ მიწევს ამ ინგლისელი მძღნერის მოსმენა? კარგი.
ესე იგი მისი დამპალი ფოტო გაქვს. Camden Town-ში თუ გამოჩნდება, შენი პოლიციელები აიყვანენ. გასაგებია? იცი? როდესაც რაღაცის სუნს უგრძნობ, რაღაც არარეალური სუნს, ეს გაფრთხილებასავით არის ხოლმე. მაგრამ ხანდახან ვგრძნობ სუნს, მაგრამ ის სუნი არ არის. უბრალოდ რაღაცა ვერ არის რიგზე. ბატონო საბინი, ყველაფერს ვიზამთ ამ კაცთან გასამკლავებლად. გასამკლავებლად? გასარიგებლად ხო არ გინდოდა გეთქვა? ეგ არ მithქვამს. ფუ შენი დედაც. სოფლიო სულ გადატრიალებულა. შენ გიყიდეს. არა, ეს უკვე სასაცილოა. ვიღაცამ დაგსვა და დაგელაპარაკა. ბატონო საბინი, წასვლის დროა. იმ ბოშამ ეს თესლი პოლიციელები დაისვა და ყველაფერი მოუგვარა. ბატონო საბინი, შენი ორპირი დედის მუტელი მოვთხა. შენი დედა შევეცი. იმის ყლე გიდევს პირში და ჩემიც. მოკლედ, შენი პოვი ამ შელბის. უკან გაყვები. და დედის მუტელებ. აი ესე. შენი. ხომ გეუბნებოდით ბიჭებო? აი ისიც. რა ჯანდაბა ხდება? როდის დაბრუნდი? შენი დაბადების დღის გამოტოვება არ მინდოდა, პაულ. საქმეს დაუბრუნდით. საიდან იცოდი დაბადების დღე რომ მქონდა? არავის ახსოვს ხოლმე. წელს ყველაფერი სხვანაირად არის. ჯონ, ფინ, მანქანა მოიყვანეთ. სად მივდივართ? შენი დაბადების დღის საჩუქრის გასახსნელად. თქვენს შემდეგ. დილამშვიდობის. შენ თქვი ადას უნდა უყიდო სახლიო. ხო, ვუყიდე კიდეც. უბრალოდ ცოტა ფული დაამრჩა და ჩვენია? არა, პოლი. შენია. იმიტომ რომ იმსახურებ. ამდენ ოთახს რა უყო? შეგიძლია კარგად დაისვენო. შაბათკვირას მოხვიდე ხოლმე. ბაღიც აქვს. შენ გიყვარს ბაღები. ვარდებს გაზრდი პოლ. რა ვიცი აბა, პიანინოს დადგავ. სტუმრებს დაპატიჟებ, იმღერებთ. ღმერთო, დაეხმარე მეზობლებს. მეზობლების დედაც მოტყან. კეთილი იყოს შენი სახლში მობრძანება, პოლ. არტურ, იქნებ ბიჭები გაიყვანო და მანქანასთან დაგველოდეთ. პოლ. ვიცი, ბედნიერი უკვე დიდი ხანია არ ყოფილხარ. და ვიცი რატომაც. ესმა არ არის ცუდი გოგო. კეთილი გული აქვს. ნამდვილად. ველაპარაკე და მომიყვა.
რა მოგიყვა? მომიყვა რა გაგაბედნიერებდა. ჩვენს ხალხს ველაპარაკე პოლიციაში. მათ კავშირები აქვთ საბჭოში და საბჭოს ხელი მიუწვდება სამწყსოს ჩანაწერებზე. გაშვილების ჩანაწერებზე და კონფიდენციალურ კანონის ძალით წართმეულ აქტებზე. შენის ნებართვით მინდა რომ რამდენიმე ტიპი მოგთამო და ის ჩანაწერები ვნახო, რომლებსაც არასდროს განახებდნენ. პოლ, შენს ვაჟს და ქალიშვილს ვიპოვი და სახლში მოგიყვან. ამისთვის არის ეს სახლი. შენი ოჯახი რომ მოიყვანო სახლში, იქ სადაც მათი ადგილია. წინ მივიწევთ, პოლ. მიდი დაათვალიერე. გესმის? როგორც იქნა სიჩუმე. და ის ჩვენია. დედიკო. დედიკო. მან რა არის? კიდევ არ ხარ? ბევრი რამ შემოდის და გადის. სანამ უფრო მეტი შემოდის, ესე იგი კარგად ვარ. ეს შენ სახელზე მივიღეთ. დღეს ამერიკიდანაა ნიუ-იორკი. ადგილიდან სახელად კოპიქსი. და გარნიზონის დეკორატორები ფულს ითხოვენ. არტურს დაავიწყდა და ეგრევე იარაღი ამოიღო, როცა ფული ითხოვეს. ხო და მოკლედ შეწყვიტეს მუშაობა და ყველაფერი მწვანეა ახლა. კარგი, გადაუხადეთ. ხო და პოსტით რეკლამა უნდა გავუშვათ. გარნიზონის დიდებული ხელახალი გახსნა. ხო, და კიდე წერილზე ამბობდი დღეს, რომელიც უნდა გაიგზავნოს. სპეცმიტანით. ბლოკნოტში ჩავიწერე. ხო. ჯერ არ დამიწერია. შემიძლია მე მიკარდ ნახო და დავწერ. სტენოგრაფია ნასწავლი მაქვს. გასაგებია. ზვირფასო ბატონო ჩერჩილ. პანკარი გაგიტყდა? არა? გააგრძელე? ზვირფასო ბატონო ჩერჩილ. ჩემთან სამეფო აგენტი მოვიდა, რომელმაც ჯერ კიდევ დაუზუსტებელი ამოცანის შესრულება დამავალა. მას მაიორი კემბელი ჰქვია და როგორც ვიცი, ის თქვენ გაბარებთ მოხსენებას. აქედან გამომდინარე, გადავწყვიტეთ თქვენ დაკავშირებოდით პირადად, რომ გარკვეული საკითხებისთვის ნათელი მოგვეფინა. ბატონო ჩერჩილ, წესით უნდა იცოდეთ, რომ ყოფილი ბრიტანელი ჯარისკაცი ვარ და ჩემს საბუთებს თუ ნახავთ, წაიკითხავთ, რომ მე მამაცურად ვიბრძოდი ვერდანში და სომში. ასევე წაიკითხავთ, რომ ჩემმა მოქმედებებმა მონსი ათასობით მოკავშირის სიცოცხლეს გადაარჩინა. ვიცი, რომ თქვენ უარი თქვით მინისტრის პოზიციაზე და ოფისში უსაფრთხოდ ჯდომაზე, რომ საბრძოლველად წასულიყავით ფრონტის წინა ხაზზე დანარჩენ ჯარისკაცებთან ერთად. წაკითხული მაქვს, რომ მამაცურად იბრძოდით ბატონო ჩერჩილ. აქედან გამომდინარე ვიმედოვნებ, რომ ისე მომექცევით, როგორც ჯარისკაცი ჯარისკაცს. მცირეც ვითხოვ და კვლავ მზად ვარ თავი დაუფიქრებლად გავწირო ჩემი ქვეყნისთვის, თუ ეს კიდევ გახდება საჭირო. გულწრფელად თქვენი ტომას შელბი. მედალი საბრძოლო დამსახურებისთვის და მხედრული მამაცობისთვის. ხელი ასწიეთ, ვისაც სომში უბრძოლია. ვინც ვერდანის ბრძოლაში ყოფილა?
Thomas Shelby მეგვირაბე იყო. მისი მოთხოვნები ცოტა გასაკვირია. ის კოლონიური ოფისისგან იმპერიის ქვეყნებში ექსპორტის ლიცენზიას ითხოვს. კონკრეტულად ამ ქვეყნებში ექსპორტის ლიცენზიას ინდოეთი, მალაის ნახევარკუნძული, კანადა და რუსეთი. გეგმავს, რომ გარკვეული საქონელი გადაზიდოს ბირმინგემიდან პოპლერის ნავსადგურში. და თქვენ თან ხმდებით ამ მოთხოვნას? ღმერთო ჩემო, მაიორო კემბელ, ამ კაცს სამეფოს სახელით მკვლელობა უნდა შევუკვეთოთ. მან კიდევ ერთხელ უნდა გარისკოს თავის სიცოცხლე. ამ ყველაფერთან შედარებით ეს მოთხოვნები არაფერს წარმოადგენს და ადვილი შესასრულებელია თუ რამდენიმე სიტყვას ჩავაწვეთებთ ლანჩზე შესაბამის მინისტრებთან. სერ, უდიდესი პატივისცემის მიუხედავად, ტომას შელბი მკვლელია. მფატრავი, ჯიშნარევი განგსტერი. და მაინც გვირაბები ამოთხარა ჩვენს ფეხქვეშ, რომ გაეჩერებინათ იარაღები, რომელსაც თავში გვიმიზნებდნენ. კემბელისგან მიიღეთ ტომას შელბიზე ინფორმაცია და გააფორმეთ სამეფო განწესება. დროებითი, იქამდე სანამ საქმეს ბოლომდე მიიყვანს. შევთანხმდით მაიორო კემბელ და შემდეგ შემიძლია ისე მოვიქცე როგორც ეს აქამდე განვიხილეთ? შევთანხმდით, სერ. გადმომიგდე. მიდი. მაგრად ფშია. სად იქნება? ეხლავე შედით და ხელები დაიბანეთ, კარგი? ქალბატონო ჯონსონ. დიახ. ვიმზადებით. მე ბირმინგემის საბჭოდან ვარ. ბორდსლის სამწყსო. ჩემთვის არავის მოუწერია, რა გნებავთ? თქვენს ვაჟზე მინდა გესაუბროთ. ჰენრიზე, შეიძლება შემოვიდე? ჯობი არ შემოხვიდეთ, მას არ უყვარს ამაზე ლაპარაკი. გასაგებია. და რა იცის მის ნამდვილ პიროვნებაზე, ქალბატონო ჯონსონ? მე მხოლოდ ბატონ როსთან მაქვს კონტაქტი. სააგენტოდან ჩვენ მხოლოდ იმოწერა გვაქვს, ასე რომ თქვენ რატომ ჩამოხვედით პირადად? ბიჭი მალე 18-ის გახდება. აქ რაღაც არ არის რიგზე. თქვენ საბჭოდან არ ხართ, რაღაც ხდება. რა იცის მან, ქალბატონო ჯონსონ? იცის რომ დედამისმა თავი ვერ გაართვა. ბევრს სვამდა და ოპიუმს იყენებდა და სცემდა ხოლმე. მაგრამ ეგ ხომ სიმართლე არ არის? მომისმინეთ, მგონი ჯობია მაშინ დაბრუნდეთ, როცა ჩემი ქმარი იქნება სახლში. თავისი ნამდვილი სახელი იცის? მისი ნამდვილი სახელია ჯონსონი, ჰენრი ჯონსონი. ახლა კი მინდა გთხოვთ რომ წახვიდეთ და მაშინ დაბრუნდეთ, როცა ჩემი ქმარი სახლში იქნება. სინამდვილეში ის დედამისს წაართვეს ნებართვის გარეშე. ჰენრი, სახლში შებრუნდი, გთხოვ? ვინ ხართ? გთხოვ, ჰენრი, გთხოვ? შენი ნამდვილი სახელია მაიკლ გრაინი. შენ ნამდვილ დედას სურს შენი ნახვა. მის ამართი ამბარათზე უკანა მხარეს აწერია. მას მხოლოდ საუბარი სურს. წადით, თავი დაგონებეთ, წადით. წამოდი შიგნით შევიდეთ. წამოდი, მაგი და გაგიწყო. წავიდეთ, ჰენრი, წავიდეთ, მშიერი ხარ. შენს თავს შელბის უწოდებ? დაარტყი ფინ. დაარტყი, აი ასე. კარგია, შენი ჯერია. ფინ, მიდი დაარტყი ეს დედანაკაჩი, მიდი. დაარტყი. კარგი, გამოათრიეთ. დროზე მიდი, დაიჭირეთ. გამოიყვანეთ. როკფერი 6-ებზე დაეცა.
აბა რა მოხდა? სამართლიანი ჩხუბი იყო. ხო. არტურმა კარგ მომენტში დაიჭირა. ნუ მატყუებთ. გვამივნახე, რა ჯანდაბა მოხდა? მე ოჯახის წევრი არ ვარ. არაფერს ვიტყვი. არტურმა რამდენჯერმე გაიხნოსა ჩხუბამდე? 6 ჯერ თუ 7 ჯერ. საკუთარ თავს არ ჰგავდა. გაჩერდიო რო ეძახდნენ საერთოდ არ ესმოდა. საკუთარ სახელზეც კი არ რეაგირებდა. მე რეიდირა. კარგი, მისმინეთ. ეგ ორი ისტორიაა. შენმა ძმამ ბიჭი მოკლა. თვითმხილველები იყვნენ, კითხვები გაჩნდება. კარგად დაალაგე ეგ ისტორია. ეს უბედური შემთხვევა იყო. გააჯვით. ექიმს ველაპარაკე. თქვა რომ ბიჭს ალბათ სუსტი გული ჰქონდაო. დედამისზე ვიზრუნებთ. ყველაფერი კარგად იქნება. პოლიმ თქვა რომ წამლისთვის თავი არ უნდა დამენებებინა. ვუთხარი შენ უკეთიცით თქვა. თითქოს ნავზე ვარ, ტომი. ძიმე ტვირთით სავსე, ნახშირით არ კინით. ხანდახან ტვირთი ერთ მხარეს გადასრიალდება და ნავი იხრება. ვგრძნობ ამ სრიალს. და ნავი როგორც იხრება იმასაც. მაგრამ ვერაფერს ვშველი. ეს თავი შავი დაწყევლილი ბარჟასავით არის. და ის მიექანება შიგნით და გარეთ. შიგნით და გარეთ. დიდი ხნის წინ დაუბრუნდით სახლში, არტურ. დიდი ხნის წინ. მეგონა კარგად იყავი. მე ასე არ ვფიქრობ, ტომი. წაიღე ეს დაწყევლილი ნივთი. წადი შენი, არტურ. იცი რა? დავიღალე. ყელში ამომივიდა. უბრალოდ გააჯვი. რა? პატარა ბავშვივით უნდა მოგიქცე? იარაღებისგან და თოკებისგან უნდა დაგაჭერინო თავიშორს. გონია ჩემზე არ მოქმედებს? გეყოფა, ტომი. არტურ, გონია ჩემზე არ მოქმედებს? გაჩერდი. ომი დასრულდა. კარი მიხურე, გაჩერდი. კარი მიხურე, როგორც ეს მე გავაკეთე. როგორც შენ გააკეთე, როგორც მე გავაკეთე. მე შენ არ ვარ. კარი მიხურე. მე შენ არ ვარ. ყველა მიცის. ღმერთო. შენს თავს შეხედე. შეხედე შენს თავს. მიდი, კარგად შეხედე. გარკვევით შეხედე შენს თავს. ლანჩის დროა, სერ. ვიფიქრე, სამუშაო მაგიდასთან შევძლებდით ჭამას როგორც ადრე. არ დაგვიწყებია.
ენა და მჟავე კიტრისერ. მაგრამ თავარი მაინც ერთი ხაზი დოგვია. უმთავრესი წვრილმანი. წვრილმანებს რაც შეეხება, კვირაში რამდენს გიხდის ტომას შელბი გრთამად? სიმართლე გითხრა უკვე ვიცი. 2 ფუნტი კვირაში, 8 ფუნტი თვეში, ხანდახან დამატებით კიდევ მეტი სპეციალური თხოვნებისათვის. როცა წავედი, პატიოსანი კაცი იყავი. ახლა კი ალესილი კეპების გრთამზე ზიხარ. შელბი ჭიაყელაა და შენი გონების გახწნილი ნაწილებით იკვებება. ის მანდ ყურიდან აღწევს, ჩაჩურჩულებით, ენასთან დაძვრება, როცა მოსამართლეს და მღვდელს ატყუებ. ბატონო მოს, ჩვენ სისხლიანი ომის დაუნდობელ ფაზაში გადავდივართ, სადაც არავის არ შეიბრალებენ. მაგრამ ამ მომენტისთვის თქვენ ანგელოზების მხარეს ხართ დაბრუნებული. შელბის გონია, რომ მასზე მუშაობთ, მაგრამ სინამდვილეში მუშაობთ ჩემზე და მე შეუბრალებლად გამოგიყენებთ. პოლი ეს მაიკლი და ანა გრეის ფაილებია. როგორც ხედავ, ერთი თეთრია და მეორე შავი. სიზმარში რაც ნახე მართალი იყო. შენი ქალიშვილი მკვდარია. შენქენი, მე ვერ წავიკითხავ. მას შემდეგ, რაც ანა წაგართვეს, ის რკინიგზის სადგურის ოსტატის ოჯახს გადასცეს სტენფორდში. იქაურობას ვერ შეეგუა. სულ გარბოდა. ერთხელ ბირმინგემის მატარებელშიც ჩაჯდა. საბოლოოდ ავსტრალიაში გაუშვეს, სადაც დაავადებით დაიღუპა, რომელსაც გაზაფხულის ციებ-ცხელებას ეძახიან. ესე იგი, ჩემი ანა სოფლიოს მეორე მხარეს გამოიმგზავრა, რომ ჩემს სიზმრებში ყოფილიყო. თვითონ მოვიდა. ამ მატარებლიდან ვერ გადმოიყვანეს. მაგრამ პოლ, მაიკლი ცოცხალია. ინგლისშია. და ვიცი სადაც ცხოვრობს. ვიყავი მისული, მაგრამ პოლ. და რა იყო? კარგი პოლი, მომისმინე. უბრალოდ მომისმინე, გთხოვ. პოლ. ის ქალი, ვისაც დედას ეძახის, აქ არასდროს გამოუშვებს. უბრალოდ მითხარი სადაა ტომი? პოლი, იქ რომ მიხვიდე,
და შენ და იმ ქალმა იჩხუბოთ ის პოლიციაში დარეკავს და ჰენრისთან ახლოსაც აღარ გაგაკარებენ და ბიჭსაც შეეშინდება შენი. ეს ასე მოხდება. პოლ. პოლი. უბრალოდ მითხარი სადაა ტომას. მითხარი სად არის ტომას? პოლი. შენი იარაღი ამოიღე. ზუსტად მაგიტომ ვერ გეტყვი. პოლ, მაპატიე. მოგიწევს დაცდა სანამ 18-ის გახდება. მანამ ის ასაკი არ იქნება რომ თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება. რა? მოვიცადო? მითხარი სად არის? თუ მესვრი ვერასდროს გაიგებ. მიკი, დაუჩქარე, წვეულება იწყება, წამოდით. აბა, იჩქარეთ ბიჭებო. ფინ, სად მიდიხარ? არტურთან სალაპარაკობთ. არტურ. წადი. რა ხდება? რატომ არ ხარ ბზად? რისთვის? გარნიზონისთვის. ფაბის ხელახალი გახსნისთვის. ამაღამ არის. ტომის არ უნდა რომ იქვიყო. ტომი მითხრა რომ წამომეყვანე. ამბობს რომ შენი სახელია კარის თავზე. ხო და იქ უნდა იყო. არა, შემომხედე. აქ ვრჩები. წადი. წაეთრიე. ხო გითხარი წადითქო. ხანდახან როცა ბიჭები მოწყენილები ვართ, ამას ვიყნოსავთ. ტოკიოს ეძახიან. კარგი რამეა, არტურ. დაგეხმარება. განსაკუთრებული შემთხვევებისთვის არის. ჩემი გარნიზონი. აიღეთ, ყველაფერი აიღეთ. ეი, ლიზი, მოდი აგინთო. აი ასე, ძვირფასო. ჯერემაი, ერთ წამში დაგიბრუნდები. აქაურობას შეხედე. შეხედე აქაურობას. კარგად ხარ? რაც უფრო დაკავებული ვარ, მით უფრო მალე გარბის დრო, ხო? არტურ. ტოკიო, დოღის საწვავია. მაგრამ ხო გინახავს რა მოსდით ცხენებს დოღის შემდეგ, ხო?
მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში, ძმაო. კარგით, მიდი ტომი. მოდით მეკპატიჟებთ. ფინ, მომეცი. ვისკის არ მიაკარო, ჯონ. არ ვიცოდი მოსლოს თუ აპირებდი. ნახე, მამი და პოლი მოვიდა. გამარჯობა. ეს ვინა? გინდა მოეფერო? აიყვანე. პოლი. ადა სახში წამოსულზე რატომ? გამარჯობა ადა. ტომი. ტომი? აბა რას ფიქრობ? ძალიან ოქროსავით არის? ხო. გამარჯობა ადა. გამარჯობა შეხიფათიანო, როგორ ხარ? ნელა სასმელი დამექცევა. ეი არტურ, ნახე ვინ მოვიდა. ხოდა რა გინდა რომ ვუთხრა? უბრალოდ დაელაპარაკე. ხო იცი მაგას ვერავინ ვერ შეაგნებინებს. უთხარი რომ სხვა გზა არ გქონდა. მადლობა. გაუმარჯოს ძმაო? ადა, შენი, მოდი აქ. პოლი, ხომ არ შემოგვიერთდებოდი? რა იყო? იდიოტი არ ვარ. მან გთხოვა რომ მოსულიყავი, ხო ასეა? მე საუბარი კი არა, მისამართი მჭირდება. სანამ არ მივიღებ, სათქმელი არაფერი მოქვს. ასე რომ ეს ჩვენი წვეულებაა და გაერთე, ხო, წვეულება. და ვაპირებ რომ ვისიამოვნო. არა, პოლ, ნუსულელო. უკაცრავად. ხომ არ იცეკვებდით? დიდი სიამოვნებით. ჩემო საყვარელო. სიამოვნება ჯერ არ დაწყებულა.
Excuse me. უკაცრავად I'm looking for someone called მე ელიზაბეთ გრეის ვეძებ მითხრეს რომ აქ ცხოვრობს 17 ნომერში I came last გუშინ night. ღამით მოვედი მაგრამ არავინ იყო So I waited. იმის მერეა ვიცდი რა საქმე გაქვს ელიზაბეთ გრეისთან? I think she might be ვფიქრობ my mother. შეიძლება დედა ჩემი იყოს გახმოვანებულია აჭარა net.com-ის მიერ On a gathering storm comes a tall, handsome man in a dusty black coat with a red